გულს. და მაცი ვარ შეიხედეთ და რაღიცა დაიღეთ. დღეს გამზადებული მაქვს კატლეტი და პიურე. და გაგიბას პიცდებოდით. პიცას. ალბათ ოლმა. კირა მისთვის. და ვიცი. ჰომს. მოკლევა სუპერ კატლეტი და პიურე. და კატლეტს და პიურეს გაგიკეთებდი. ფრაზარო იყოს გიყვარდეს ერთმანეთს უკეთ ის არ იქნება? არ შეიძლება? აი იქნება. ერთი სიტყვაა, მიწაწერა. იმედი. ქართველი. ეს სიტყვა იქნება და ბოლო ერთი წელწადი ერთი მაისური მაცვია. loser. ალო ჩიდოვი. ძალიან ძნელი. მომავალი. ეს მაგარია. მიყვარს და. ერთი სიტყვა. ბედნიერება. დამეხმარეთ.